გამარჯობათ, თქვენთან ქართველმენია, მე დავითი ვარ და დღეს მინდა გესაუბროთ კანადაში Uber-ის წლიური შემოსავალზე და ხარჯებზე. მოკლედ, დავიწყოთ შემოსავლით, რაც პრინციპში ყველას აინტერესებს, რამდენი არის კანადაში Uber-ით შემოსავალი. ციფრი ყოველთვის იქნება სხვადასხვა. დამოკიდებულია, რამდენ დღეს მუშაობ კვირაში, დამოკიდებულია part-time-ია შენი თუ full-time-ია, დამოკიდებულია რა მანქანა ყავს, დღეში რამდენ საათს მუშაობ და ასე შემდეგ. დღეს მე ვისაუბრებ კონკრეტულად ჩემ მაგალითზე. მოკლედ, დეკლარაციის შემდგომ მოგეხსენებათ, რომ კანადაში ყოველწლიურად უნდა ჩააბარო დეკლარაცია და მეც არ ვარ გამონაკლისი, გადავგზავნე ბუღალტერს ჩემი შემოსავალი Uber-ის და ჩემი დამსაქმებლის მიერ გადახდილი თანხები, დაჯამდა ეს ყველაფერი და გამოვიდა, რომ Uber-ზე დავით მაისურაძემ კონკრეტულად მე 2024 წელს გამოვიმუშავე $40,000. $40,000 გამოვიმუშავე 24 წელს. ეს იყო ზოგი თვე, როცა სამსახური არ მქონდა, დაახლოებით 8-9 საათს მუშაობდი Uber-ზე. ზოგ თვეს, ცოტას მუშაობდი, იმიტომ რომ სამსახური მქონდა და ნაწილობრივ ურევდი Uber-ს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში და აქ იდეალური ციფრი, ზუსტი ციფრი არ იქნება, ყველა სხვადასხვა იქნება ეს ციფრები წლის განმავლობაში. დამოკიდებულია კიდე რა სტატუსი გაქვს Uber-ში. Uber X-ზე მუშაობ, Uber XL-ზე მუშაობ თუ ასე შემდეგ. მოკლედ დავიწყეთ. ჩემი Uber-ის წლიურმა შემოსავალმა 24 წელს შეადგინა დაახლოებით $40,000. ამ $40,000-დან ეხლა ეს არის შემოსავალი. ეხლა რამდენი მქონდა ხარჯი წლიურად და რამდენის გადახდა მომიწევს კიდე კანადის სასარგებლოდ ბიუჯეტში. მოკლედ, ხარჯებს რაც შეეხება, ეს ჩამოვყვებით, ხარჯები არის შემდეგი: საწვავი, დაზღვევა, კრედიტი, ამორტიზაცია მანქანის, რეჯისტრიდან ამონაწერები დავუშვათ იქ მართვის მოწმობის განახლება და ან აბსტრაქტის აღება და ასე შემდეგ. კიდე რა შეგვიძლია დავამატოთ? ტელეფონი, ეს ყველაფერი ხარჯია და შეუდგეთ მოკლედ ბენზინი გამომუშავებული თანხის 70% ჩამომეწერა. Uber-ი გაძლევს წლის ბოლოს ესეთი ფურცელი არის, სადაც წერია 24 წელიწადში, ერთ წელიწადში რამდენი კილომეტრი გაიარე. ბუღალტერს შესაბამისად სჭირდება ინფორმაცია წელი რა კილომეტრაჟით დაიწყე, შენ ავტომობილზე რამდენი იყო კილომეტრაჟი, როცა დაიწყე Uber-ზე მუშაობა. შემდგომ წლის ბოლოს რამდენია, მერე Uber-ის ამონაწერის მეშვეობით ნახავენ, რამდენი გაქვს Uber-ზე ნამუშევარი, გამოაკლდება ეს ყველაფერი, არითმეტიკა ამარტივი და რა თანხაც ბოლოს დაჯდება, ეგ არის შენი საშუალო პროცენტული მაჩვენებელი, რამდენი ბენზინი ჩამოგეწერება. მოკლედ, ძალიან რო არ დაგაბნიოთ, მარტივად გეტყვით, ჩემ შემთხვევაში, რაც კი საწვავი ჩამისხია მანქანაში 24 წელს, 70% ჩამოწერეს, ბუღალტერმა შეძლო ჩამოწერა და გაშვება ხარჯებში. თუ დავხარჯე $1,000 ბენზინი, $700 ჩამოწერა შეძლო ჩემო ბუღალტერმა. ეს 70% ეხება არა მარტო საწვავს, ტელეფონის ხარჯს, ზეთის შეცვლას, დაუშვათ მე რომ მანქანა მყავდა რაღაცას რო აკეთებდნენ, ხო იქ ფარი შემიცვალე, საბურავების შეცვლა. ნებისმიერი ხარჯი რაც მქონდა გაწეული 2024 წელს ავტომობილთან დაკავშირებით, ამ ხარჯების 70%-ის ჩამოწერა მოხდა ჩემ შემთხვევაში. კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში. თქვენ შემთხვევაში შეიძლება სხვანაირად იყოს, ან ვინც Uber-ზე 24 საათი მუშაობს, იმაზე სხვანაირად იყოს. მე მაქვს მანქანა გამოყვანილი კრედიტით, შესაბამისად მანქანა ჩემია. მე მარტო კრედიტში ვიხდი თანხას, ჩემი ყოველთვიური გადასახადების 70%-ის ჩამოწერა მოხდა. მე რომ მანქანა ლიზით ყოლოდა გამოყვანილი, ლიზი არის ქირა, ესე დავარქოთ. მაგ შემთხვევაში 100% მოხდებოდა ამ ყოველთვიური გადასახადების ჩამოწერა. მაგრამ მანქანა ჩემი არ იქნებოდა. ეს კიდე ზოგს ესე ურჩევნია, ზოგს ესე. მე ვფიქრობ, რომ ჩემი მომავალი მანქანა უფრო ლიზით იქნება გამოყვანილი, უფრო ადვილია ჩემი აზრით. მთლიანად ხარჯი შეიძლება გაწერო. მეორე
ხარჯი რაც იყო Uber-თან დაკავშირებით, ეს იყო მანქანის დაზღვევა. ჩემს შემთხვევაში იყო $300 ყოველთვიური, 70% $300 წავიდა ხარჯებში. ტელეფონი, ანუ ინტერნეტი, ტელეფონი და ასე შემდეგ, მობილური კავშირი, ესე დავარქვათ, $140 თუ $130 ვიხდი ყოველთვიურად, ანუ პირადი სარგებლობისთვის არის და Uber-ისთვისაც არის, აქაც 70% ჩამოიწერა. ბანკში რო გითხარით ეს პროცენტები ყველაფერი 70% ჩამოიწერა. პარკინგი რაც კი მქონია კალგარის მეშვეობით, სადაც კი დავპარკი, რაშიც ფული მაქვს გადახდილი პარკინგზე, ყველაფერი 70% ჩამოწერილია. მოკლედ რა გამოვიდა? მაქვს შემოსავალი $40,000, მაქვს ბევრი ხარჯი და წლის ბოლოს ისე მოხდა, რომ ჩემს შემთხვევაში Uber-ი ხო იცით რა არის? მე შემოსავალს არ ვიხდი ყოველთვიურად. ანუ როცა დამსაქმებელი, როცა სადღაცას მუშაობ და ხელფასი გერიცხება, შენ საშემოსავლო გადასახადებს, საპენსიო და გადასახადებს, მოგების გადასახადებს შენი დამსაქმებელი იხდის ეგრევე. შენ უკვე net თანხას იღებს, ანუ ჩვენ ენაზე netს, ანუ სუფთა ჯიბეს ჩასადებ ფულს რაც იღებ, უკვე გადასახადებ გამოკლებულია. Uber-ის შემთხვევაში self-employer, ანუ თვით დასაქმებული სტატუსი გაქვს და მთლიანი შემოსავალი მოდის შენ ჯიბეში. წლის ბოლოს, რა თქმა უნდა, ეს უნდა დაჯამდეს, ბუღალტერი გააკეთებს აღრიცხვას, რაღაცები ხარჯები ჩამოიწერება, რაზეც უკვე ვისაუბრე და ჩემს შემთხვევაში სამწუხაროდ მე მომიწია დაახლოებით ზუსტი ციფრი არ მახსოვს $3,000-მდე მართებს ვალი ფედერალური მთავრობის. ანუ რაც კი შემოსავალი მქონდა და მქონდა $40,000 24 წლის განმავლობაში, ბუღალტერმა ქნა საუკეთესო და ბევრი ხარჯი ჩამოწერა, მაგრამ რაღაც მინიმუმს დაბლა უკვე წითელი ხაზ დაბლა ვეღარ ჩავიდა. მიწევს დაახლოებით $3,000-მდე გადახდა კანადის სასარგებლოდ. მოკლედ, რაც კი შემოსავალი მქონდა, გამოაკლდა ხარჯი, რაც დამჩა სუფთა მოგება, ამ მოგებიდან რაღაც პროცენტი უნდა გადავიხადო და ეს რაღაც პროცენტი არის $3,000. მოკლედ, აი ეს არის ჩემი ხარჯი, ჩემი შემოსავალი და უფრო დეტალურად თუ ვინმეს რამე აინტერესებს, შეგიძლიათ მომწეროთ, Uber-ზე გაგცემთ ნებისმიერ პასუხს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მინდა კიდე ერთი რაღაც აღვნიშნო, ვინც აპირებს კანადაში ჩამოსვლას, ან ვინც უკვე კანადაშია და აპირებს Uber-ზე მუშაობას, ჩემი რჩევა არის პირადი, ჩემ გამოცდილებაზე დაყრდნობით ვამბობ ამას, full time-ზე მუშაობა Uber-ზე კანადაში არ ღირს. ჩემი აზრია. Uber-ი ძალიან კაია დამატებით შემოსავლად. როცა გაქვს მუშაობა, გაქვს შენი შემოსავალი, მუშაობ, ხელფასი გაქვს, ან შენი ბიზნესი გაქვს და თავისუფალ დროს, რატომაც არა, საათში $30-35 გააჩნია დღის რა მონაკვეთში იმუშავებ, შეგიძლია რაღაც თანხები გააკეთო და თავისუფლად კვირაში $500, $600, $400 გამოიმუშაო, თვის ბოლოს დაგემატება დაახლოებით $1,500-2,000 ხელფასზე, რატომაც არა. მაგრამ ესე რომ სრულ დატვირთვით იმუშაო Uber-ზე, მე არავის რეკომენდაციას მაგაზე არ გავუწევ რა. თქვენ უნდა გადაწყვიტოთ რა გინდათ. მოკლედ, სულ ეს იყო რის თქმა მინდოდა დღეს დღევანდელ გამოშვებაში, დროებით გემშვიდობებით, მადლობა და კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.